ეპიდვითარების გაუარესების ფონზე საქართველოში ახალი რეგულაციები ამოქმედდება. შეზღუდვები ძირითადად აღდგომას უკავშირდება. რა წესების დაცვა მოუწევთ და იციან თუ არა გურჯაანში ახალი რეგულაციების შესახებ ეთერ თეთრაძე დაინტერესდა. საქართველოში კორონავირუსის შემთხვევები ყოველდღიურად მატულობს. სწორედ ამიტომ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით საღდგომო დღეებთან დაკავშირებით გარკვეული შეზღუდვები დაწესდა. აღდგომის ღამეს სადღესასწაულო ლიტურგია ყველა მოქმედ ტაძარში რეგულაციების დაცვით ჩატარდება. მრევლს საშუალება ექნება ტაძარში ღამისთებაზე 23 საათამდე მივიდეს და დილის 4 საათის შემდეგ სახლში დაბრუნდეს. გურჯაანის ამების საკათედრო ტაძრის მოძღვრის ინფორმაციით, აღდგომის ღამეს ყველა პირობა ექნება დაცული იმისათვის, რომ კორონავირუსი არ გავრცელდეს. 11 საათამდე ვინც მოვალთ, დავესწრებით და მაგ დროს უკვე 4-5 ნახევრისკენ რჩება მსახურება და მე ეზიარება ხალხი და უკვე აზიარები და მორჩენილი მსახურები და წავა უკვე კომენდანტი აღარ იქნება. რა თქმა უნდა, მისალმებელია და პლუს ის რომ ჩვენ რეგულაციებს არამარტო აღდგომის ღამეს, ჩვენ ეხლაც ვისავთ რეგულაციებს, ვცდილობთ მაქსიმალური დისტანცია ქონდეს და პირბადეს ყველას ვთხოვთ რომ ეკეთოს თუ არა აქვს ჩვენთვე ვაძლევთ პირბადეს და რომ ისე რომ პირბადის გარეშე არავინ არ იყოს, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ და ღვთისმადლით არაფერი არ ყოფილა ჩვენთან ჩვენ სამრევლოში ღვთისმადლ და ღვთისწყალობით რა. ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობთ ის ყველა რეგულაციები ჩვენი მრევლის საზოგადოების ჯანმრთელობის დაცვისთვის ვიზრუნოთ და დავიცვათ ეს რეგულაციები. ახალი რეგულაციების თანახმად სადღესასწაულო დღეებში სასაფლაოებზე გასვლა შეიზღუდება, ჩაიკეტება მისასვლელი გზები. 3-დან 12 მაისის ჩათვლით არ იმუშავებს მუნიციპალური ტრანსპორტი. საქალაქთაშორისო ტრანსპორტი მოძრაობას ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს. მოსახლეობა ახალი რეგულაციების შესახებ ინფორმირებულია და მათი დაცვის აუცილებლობაზე საუბრობს. რამდენადაც მე ინფორმირებული ვარ, სასაფლაოზე გასვლისაგან თავი უნდა შევიკავოთ და თავყრილობებისაგან უნდა შევიკავოთ თავი. ისევ საჩვენოთ არის ის რეგულაციები დაწესებული. ჩვენ გვიფრთხილდებიან და ჩვენც უნდა დავამორჩილოთ. ძალიან ცუდია ეს შეზღუდვები. თუ გადამდებია, დავდივართ და ისედაც გადაგვედება რა არის, რა უბედურება რაც. ძალიან ცუდია, მაგრამ ალბათ აუცილებელია. უბრალოდ არ ვიცი, ახლა მე ტელევიზორს არ ავთავ და არ ვიცი არაფერი არ ვიცი. სასაფლაოებზე გასვლა სააღდგომოდ იკრძალება. ძალიან კარგი, ალბათ ოჯახი არ არის, რომ მიცვალებული არ აყავდეს. და ყველას გვინდა გასვლა, მაგრამ თუ ეს ამ ამათყოფობას შეაჩერებს და კიდევ არ დაავადებს ვინმეს და ვინმე მსხვერპლი არ გახდება, კი ბატონო, მერე გავიდოთ. სახლში აუნთოთ სანთელი, ისე მივაგოთ პატივისცემა. საკურთხი გავაკეთოთ. ანუ კანონ მორჩილები უნდა ვიყოთ შულო, ეს უშველის შეაბარად რა შეზღუდვებია შულო, მე ვერაფერი არ ვიცი, მაგრამ უნდა დავიცვათ, აბა მეტი რა გზა არის. რა ვიცი, ვაპირებთ რომ დავიცვათ რეგულაციები. ვიცით რომ დაწესდა ეს ტრანსპორტი, აიკრძალა, მე მგონი და სააღდგომოთ კიდე საფლავზე გასვლა. კიდე არ ვიცი, ძალიან დაწვრილებით, ალბათ კიდე გავეცნობი უფრო უკეთესად. მოუსმენ ტელევიზორს და რა ვიცი, ამ ყველანაირად ვაპირებ, რომ ყველაფერი შევასრულოს ჩვენი მოვალეობები, რადგან ასია საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის. აქ ამდენი ხალხი დავდივართ იმ სასაფლაოზე, განა რამდენი იქნება, რომ მიცვალებულს ვერ მივხედოთ და პატივი არ აქვს. ძალიან ცუდია, რაც კეთდება. ამ წესებს ხალხი დაიცავს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვნახეთ პრაქტიკაში, რომ როდესაც წესები არ დავიცავით, როგორ გამძინვარ და კორონა და რამდენად მოიმატა და ამ წესების დაცა ყველასათვის საჭიროა, მე თვითონ პირადად და ჩემი ოჯახი დაიცავს ამ წესებს. ამ შეზღუდვების გარდა 4-დან 11 მაისის ჩათვლით საქართველოში უქმე დღეებია გამოცხადებული. არ იმუშავებს საჯარო სკოლები და საბავშვო ბაღები, ასევე საჯარო დაწესებულებები. უქმე დღეების მიზანი მობილობის შემცირებაა.